Donc, les Knox savaient, qui comment militaire, autre comment militaire et l'épée. On a vu tout le terrain encore dans tout l'autre. C'est que Piroli, Rigia est très libre. La Cisper Igro, nous sommes à des reliques Quarsos, mais on relique, c'est tu es. C'est que mieux relique, c'est la gavette, peut-être, ou bien l'autre manque sauvet, trop. Trop de matières toiles, comme on a vu. Mais ça, mais mieux traité, mais on a vu. Alors, son daïkos, Erti, Ori. Erti, Ori, Sami, Otri. Ხუთი ექვსი რიგი. Ის ერთი რო არჩევთ თავოთ იქნება ხუთი, აქედან ოთხი რელიეფისა. Თუ სწორად თუ ასე გააკეთეთ როგორც მე მაქვს, მაშინ ძაფის მოჭრის დრო ხდება უკვე. Ამას მოჭრით და ეხლა უნდა დავიწყოთ ქსოვა. ავიღოთ ძაფი. Ezet sa Aurelia zanien. Zuru horak pide gauketu. Erti troazio. Uko lamitaz. Erge gamoa. Zegi vukrit. Ezet sa. Aiak. Aiak. Aurelia pirotzen taude. Aiak. Amukak. Toale. Gamoetan. Toale. Ამას ეხავე დამალა ქსოვის დროს. დავაკეთოთ ერთი დასამაგრებელი თვალი, რომ ეს დამაგრდეს. აი ესე. Და ერთი თვალი სიმაღლეში. Ეხლა აქედან აი აქამდე მეორე მხარემდე ვაგრძელებ ჩვეულებრივ ქსოვას, როგორც ქსოვდით. Ამას ხელს არ ვახლებთ. Ანუ ჩავდივართ. Აი ხა შევეცდები რომ ჩავაყოლო ეს ცაფი, რომ ნაკლებად ჩანდეს ცაფები. ჩავალთ. გამოვიტანთ. შემდეგში კეთავთ როგორ ჩავაყოლე. Რომცა ჩააყოლოთ, მე შეგიძლია ჩაულებრივ დამოვოთ ხა ის ნაღით, მაგრამ მაინც ჩავაყოლე. Şimdiki tuvali. Şöyle. Neyse. Şimdi ama o kamera o karga çans geçeceğiz.
მოვედით. ერთიც. ცაკსად გავყარე. ხო, ეს ნახრეტია. რელიეფის გვერდზე ეკრევა. ესე იგი ეს. ერთვას ავიღებთ, ესე დავამატებთ და შემოვატრიალებთ. აქეთ. და იმავეში ჩავდივართ. გამოვიდან თვალს და წრეს დავარტყოთ. კიდე ერთხელ მოვიდეთ აქამდე ზუსტად და გავჩერდეთ. თითქმის მოვედით ბოლოსკენ ვართ უკვე. მოგვსოთ კიდე ერთს და აი ბოლოსაც მოგვსოთ აუცილებლად, რომ სიმეტრიული იყოს. Всё. ეხლა სამს თვალს ვიღებთ. 1 2 3. შემოვატრიალეთ ქსოვა. ეხა რა შევეთ? ეხა უნდა გავაკეთოთ ზოლტებისთვის ადგილი სივრცე, რომ აი ესეთი ნაჩხრეტი შევიდეს ამაში. ეს შნური. თქვია. ავიღებთ თვალს. ეს გადავიტანთ ჩხირზე. ერთ თვალს გამოვტოვებთ აი ამას და შევდივართ შემდეგ თვალში. ნე. ნიცა. ავიღებთ თვალს და ჩავდივართ ამაში არა. აი ამაში. მეორეში. გამოვიტანეთ და კიდევ გამოვიტანეთ. აი, ჩვენი ნაწილიც. შემდეგ ავიღებთ თვალს. ერთს მოგვსოთ. კიდევ თვალს ავიღებთ. კიდევ ერთს მოგვსოთ. შემდეგ ერთი თვალი ავიღეთ ჰაეროვანი, მეორე თვალი ავიღეთ ჰაეროვანი და ჩავდივართ პირდაპირ. თვალს ესე აღარ ვამატებთ. ჩავდივართ პირდაპირ. აი, ჩაულებდით შემდეგ თვალში, რომელიც მოდის. აი, ამას წარმოქმნა. დაჩხრეთ. ეხლა გვსოთ სანამ 5 თვალი, აი 5 თვალი დავტოვოთ. 5 თვამდე მოგვსოვოთ ჩვეულებრივი ნაკსოვით. 1 გამოგვაქვს. 2 გამოვიდა და დანამატის გარეშე. მოგვსოვოთ. მოვედი. მოვედი, ესე იგი აქამდე 5 თვალი დამჩა. ჩავდივარ მე-5-ესაც იგივენაირად გვსოვ. ესე ეხლა 1 2 ჩავდივართ, თვალს ავიღებთ, ჩავართ შემდეგში, გამოვუყრით 2-ს, შემდეგ ისე 2-ს, ავიღებთ 1-ს, თვალს დამაც, გამოვუყრით კიდევ 1 ნამატი, გამოვუყარეთ. ანუ იგივეს ვაკეთებთ, რასაც იქით ვაკეთებდით. და ბოლო თვალსაც. აი, ესე დავასრულეთ. ნახეთ? Всё, морча. აქაც არის ზორტის შესაყრელი, აქაც. აქაც იგივეა. მოვჭით ჩვენ აქ ქსოვას. ამ ძაფებს მე. მას ვისაც რა ქვია. ჩავაბრუნებთ. ეხლა გავაგრძელოთ. ეხლა უნდა მოგვქსოვოთ ენა. აი ეს ენა. ანუ ჩვენ ვაგრძელებთ რელიეფის ქსოვას. ავიღოთ ძაფი.
და გავუღაროთ აი ამაში. ესე იგი ჩვენი რელიეფის გამოწეული მხარესაც არის ეს წინა შუქსაც გავასწორებ და კამერასაც. წინა მხარე და გამოვუყაროთ ძაფი ხა აქ. ეს ერთი თვალი დასამაგრებლად ავიღოთ, რომ დამაგრდეს ჩვენი ძაფი. ესე და სიმაღლეში ორი თვალი, ერთი, ორი. ეხლა ვაგრძელებთ მარტო აი ამ რელიეფის ქსოვას. ავიღოთ თვალი და შემოვიდეთ, ანუ უკანა მხრიდან ვიწყებთ ქსოვას, იგივეს ვაკეთებთ. გამოვუყაროთ და კიდევ ერთხელ. აი ეს. ავიღოთ თვალი, ახლა წინ ჩავიდეთ. ვაგრძელებთ, უბრალოდ ენა უნდა მოგვსოვოთ ჩვენი ფაჩუჩის, ანუ ავამაღლოთ. ავიღოთ, შემოვიდეთ. სადოთ ესე იგი რომელი მოგვსოვოთ? ის უკვე მოგვსოვოთ, ხო, უკანა. მაშინ წინა. უკანა. წინა მხარე, ეს ამბურთული. უკანა. იგივე ვაკეთებთ, ანუ რასაც წეღან გვსოვდით. წინა. უკანა. და წინით ვამთავრებთ, ანუ ამობურცულით ვამთავრებთ ჩვენს რელიეფს. შემომატრიალოთ ქსოვა. ავიდეთ. ერთი, ორი. ეხლა რა შევით, უბრალოდ აი შემოვდივართ, აი აქ ვიღებთ თვალს. შემოვდივართ, მიგვაქვს თვალი და გამოგვაქ ეს და ვიწყებთ ისე იგივეს. სურათის მიხედვით ხედავთ, წაღმოგვაგმი სტილია. აქედანაც იგივე ამობურცული თვალი ავიღე, ამობურცულს მოკიდე. ვეი კარგი, ავიღე. ამ ვიღე ეს თვალიც
გამოვაძრინე და კიდევ ერთხელ. ახლა სადაა ჩვენი უკანა? უკანას ეს თვალი ავიღეთ, იგივეს ვაკეთებთ როგორც მეორე მხრიდან. თვალი ავიღეთ. შემოვწვერით. მოვიდეთ აქამდე. მოვედი, ესე იგი დავასრულე. ავიწევ 1 2 თვლით და შემოვატრიალებ და ეს იქნება უკვე ჩვენი მესამე რიგი. და სულ 5 უნდა მოგვსულოთ ასეთი. ავიღებ თვალს, შევალთ. ბურთულ, გამობურთულს დავუძახებ მე. შემდეგ შევალთ. უკანას მოგვსულოთ. იგივეს ვაკეთებთ მოკლედ, სულ 5 რიგი უნდა იყოს. ეს არის ჩვენი მესამე რიგი. შემოვატრიალო, მოიცდა ორი ავიდეთ ჯერ 1 2 შემოვატრიალოთ და ისევ იგივე უნდა გავაკეთოთ, თვალი ავიღოთ, უბრალოდ შემოვწვრეთ. აი აქ ესე და გავიტანოთ და გამოვაწვრეთ. და სურათის ნახვით მოგვსულოთ, ახლა იქნება მეოთხე რიგი და მეხუთე რიგიც დავასრულოთ და დავრუნოთ. Всё, დავამთავრე. Так раз вакетებთ ახლა. Убралოთ. Моватриалებთ ჩვენ ксовას. Да, онда მოგვსულოთ. Убралოთ, რომ გადავატაროთ, რომ იყოს ლამაზი და თანაბარი სუყალა. Да, ესე. ნამატის გარეშე. გადავატარებთ ყველა თვალში. ძალიან არა დაჭიმოთ, მე ხი ძალიან ჭიმობ და ცოტა ენა ვიწროსავით გამოვიდა.
ბროლს ძაფიერ მიწყობ და ხელს ეს ის ძაფიერ არის, რითაც უნდა მოგვსობო. ან ძალიან წვრილი ყაისნაღი მაქვს და ედება წარამარ. Всё, მოიჭრეთ ეს ძაფი. Шемтек дамалов танцевс. Эй, сети გამოვიდა. Эха. Онда, შემოვატაროთ. Авиат нацрис перцапс, თქვენ შეგიძლია ისევე საფი აიღოთ და შემოატაროთ ამ საფით. ჩავაგდა იაკ. Тос გავაკეთებ და ამას მოვჭიმოთ. Да, იგივეს გავაკეთებთ, რაც ახლა ენასთან გავაკეთეთ. ყველა თვალში ჩავალთ. სათითაბთ ეს. ნამატის გარეშე უბრალოდ ისე რომ თქვათ. ხო. ძა сатор А я кромовала их. А шнурис ту зортис. Касапрата шикшева და ორჯერ ამოვა. მეორედ 1 და მეორედაც шикшева, რომ გავამყარო ეს სიმრგვალე. ე შემდეგ გავაგრძელებ ზემოდან. ამაში ერთხელ ჩავალ. მეორეში და გავაკეთოთ. ასე წრეს შემოვარტყოთ, იგივე გავაკეთოთ იქითა ნახვრეტებთანაც. და ამით ჩვენი ქსოვა დამთავრებული იქნება და უკვე დაგვრჩება შნურების. შნურებს მოგვსოთ, რომელიც საერთოდ ძნელი არ არის, უბრალოდ 70 თვალი უნდა ავიღოთ და ეგ არის და ეგ. ესე შემოვარტყოთ ზრე. კონტრასტი რო კონდეს და იყოს ნაცრისფერი და რა გულში ნაცრისფერი ძაფს ავიღებ შნოროსთვის და 70 თვალს გავაკეთებ. ორი, სამი და ამას აღარ დავითვლი ახლა რა თქმა უნდა და ნახოთ რა გამოვა. კონდით გავუყაროთ ახლა როგორც ამას აქ. ესე კი ამას როგორ გავუყარე. ენა შეგვით. Ну, ეს რა თქმა უნდა, თქვენი სურვილის მიხედვით, როგორც თქვენ მიდათ, ისე გავუყარეთ, მე ასე გავუყარე ახლა. აკეთ შევუყარეთ. მეორეს. ამაში. ასე გადავაჭერდინებ და გამოვყრი მეორე ნახვრეტში. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ თუ არ მოგწონთ ესე, თქვენებურად გააკეთეთ. Всё. ესეთ ჩვენი ახლად გამომცხარი ფაჩუჩები. საპარლები ძალიან
მეგობრებო, ესე იგი, თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. იმიტომ რომ რაღაცა მიმაყოლე ამ ბოლო დროს ვიდეოები და კვირაში ორს მაინც ვდებ. გამოიწერეთ და კომენტარეთ, თუ რაიმე კომენტარი გაქვთ. თუ რამე შეკითხვები გაქვთ, თუ რამე სურვილები გაქვთ, იმიტომ რომ მე უკვე ფანტაზია მეწურება. აღარ ვიცი უკვე რა მოგსოვო. და თქვენიც ის წარმატებებს გისურვებთ. მოგსოვოთ ისე ამოვნეთ.